მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. არა მხოლოდ სომხეთის და აზერბაიჯანისთვის, არამედ მთლიანად კავკასიის რეგიონისთვის არის მისაბაძი და მისალოცი ის, რაც ხდება დღეს კავკასიის რეგიონში. ამერიკის შეერთებულმა შტატებმა და პირადად ტრამპმა და მისმა ადმინისტრაციამ ყველაფერი გააკეთა იმისათვის, რომ კავკასიაში და აკეთებს იმისათვის, რომ კავკასიაში იყოს საუკუნოვანი მშვიდობა, რეალური მშვიდობა და არა ის მშვიდობა, რომელიც ბოლო 30 წელია რუსეთი თავს ახვევს ჩვენს რეგიონს მისი სატელიტი რეჟიმებით, როგორიც არის ბიძინა ივანიშვილის რეჟიმი. ამერიკის შეერთებულმა შტატებმა გადაწყვიტა საუკუნოვან მშვიდობასთან ერთად კავკასია იყოს ყველაზე მდიდარი რეგიონი აღმოსავლეთ ევროპაში, ვინაიდან ის სავაჭრო გზა, რომელიც კავკასიაზე გაივლის და ეს არ იქნება მხოლოდ ზანგეზურის გზა, ეს იქნება საქართველოზე გავლილი გზა, ეს იქნება ბაქო-თბილისი-ჯეიჰანი, ყარსი, ყველა ის გზა, რომელიც იქნება გაშლილი და ლოჯისტიკურად მომგებიანი, როგორც შუა აზიისთვის, ანუ აღმოსავლეთ მსოფლიოსთვის, ასევე დასავლეთისთვის და ევროპისთვის, ეს იქნება მნიშვნელოვანი სიმდიდრის და კეთილდღეობის შემომტანი საქართველოში. და ამას ხელს უშლის პირადად ბიძინა ივანიშვილი. პირადად ბიძინა ივანიშვილი დაინტერესებულია, რომ საქართველო იყოს რუსეთის ღარიბი მეზობელი. პატარა სოფელი, როგორც მან თქვა, და რუსეთს ჩაუგდოს ხელში. ბიძინა ივანიშვილის და მისი ბანდისთვის, კრიმინალებისთვის, რომელიც დაგვასვა თავზე, მათთვის საქართველო არის ორი რამისთვის მნიშვნელოვანი. აქ მოაწყონ ეგრეთ წოდებული კოლ-ცენტრები და გაძარცვონ ევროპელი და ამერიკის მოქალაქეები და მეორე, საქართველო იყოს ნარკო ტრაფიკის, ანუ ნარკო რეალიზების გზა და საქართველო იყოს გამტარი ნარკოტიკების და იმ ბევრი კრიმინალის, რომელიც თავს მოგვახვია ბიძინა ივანიშვილმა და რუსულმა რეჟიმმა. არჩევანი არის ძალიან მარტივი. ამერიკის შეერთებული შტატები არის რეგიონში, ევროკავშირი არის რეგიონში, ევროკავშირი არჩევანი ვისთვის არის მარტივი? საქართველოს მოქალაქისთვის არის ახლა არჩევანი მარტივი. დღეს ჩვენ მოღალატეები, კრიმინალები. აი რაც არ უნდა მოხდეს აქ, აი ბიძინა ივანიშვილმა ეხა პარტიების გაუქმებას დაიწყებენ, ომს საქართველოს დააბრალებენ, ეცდებიან რომ აფხაზეთის დამოუკიდებლობა და სამაჩაბლოს დამოუკიდებლობა აღიარონ, რაც არ უნდა გააკეთოს. ისტორიისთვის ეს ხელისუფლება, ვინაიდან ისინი ცდილობენ რომ ამ მნიშვნელოვანი კეთილდღეობის გარეშე, ხელშესახები წარმატების გარეშე დაგვტოვონ, ეს გვარები, ვინც ახლა დღეს მართავენ საქართველოს, შევლენ იმ გვარებთან ერთად და ეს პიროვნებები, გვარები საერთოდ არ შუაში არ არის, ეს პიროვნებები შევლენ იმ მოღალატეების გვერდით დაიკავებენ ადგილს, რომლებმაც უღალატეს საქართველოს სხვადასხვა პერიოდში მნიშვნელოვანი აი ეს ორი განცხადება, რომელიც გავრცელდა, რას გეუბნებათ თქვენ? ერთი ირაკლი კობახიძეს ეკუთვნის, რომელმაც პლატფორმა X-ზე დაწერა და მეორე საგარეო უწყებამ გაავრცელა განცხადება და სხვათა შორის ამ შეთანხმებას ისტორიული უწოდა, მდგრადი მშვიდობის დამყარებისკენ გადადგმული უმნიშვნელოვანესი ნაბიჯიაო და კობახიძე წერს თავის განცხადებაში, რომ მიესალმება ისტორიულ მომენტს და რომ საქართველო ყოველთვის მხარს უჭერდა რეგიონულ მშვიდობას თანამშრომლობასო და გააგრძელებს მის ურყევ მხარდაჭერას. ანუ როგორ ფიქრობთ, ჩვენ ადრეც გვისაუბრია, რომ ივანიშვილთან მიმართებით შეიცვალა ვითარება რუსეთ-უკრაინის ომის დაწყების შემდეგ, ამის შესახებ ძალიან კვალიფიციური ადამიანები საუბრობენ, სპეციალისტები, საერთაშორისო ურთიერთობების მიმომხილველები, როდესაც ხაზები გაივლო, ხო, უკრაინა-რუსეთის ომის დაწყების შემდეგ. არის თუ არა ის აი ამ ახალი რეალობის გათვალისწინებით, როგორ ფიქრობთ, თავსებადი ამ რეალობასთან და მორგება შესაძლებელია თუ არა, თუნდაც იმ 15-ის შეხვედრის გათვალისწინებით, რაც გადაწყდება რუსეთ-უკრაინის ომში? მადლობა ამ შეკითხვისთვის და დიახ, ზუსტად რუსეთის აგრესიის შემდეგ უკრაინაში 22 წლის თებერვლის შემდეგ ბიძინა ივანიშვილმა ღიად გადაწყვიტა, რომ ის დაიჭერდა რუსეთის მხარეს, ოღონდ ეს არჩევანი არ გაუკეთებია ქართულ ხალხს. ეს რეჟიმმა გადაწყვიტა და მისმა წარმომადგენლებმა. ანუ ბიძინა ივანიშვილი დადგა ტერორიზმის და ტერორისტების მხარეს, ეს იქნება და ვიცით ხო, ირანი და მისი მოკავშირეები, რუსეთი და მისი მოკავშირეები, რომელიც ძალიან მცირეა და ყოველწლიურად მცირდება. ამის შემდეგ ბიძინა ივანიშვილი მათ შორის პირადი გადაწყვეტილებებით ყველაფერს ცდილობს იმისათვის, რომ საქართველო განიხილებოდეს როგორც რუსეთის მოკავშირე. და ამას თუ ვინმე ეწინააღმდეგება, პირველ რიგში ეს არის ქართველი ხალხი. რაც შეეხება იმ განცხადებებს და როგორია სინქრონიზაციაში იმასთან, რაც განცხადება და ორი გამოხმაურება. სხვა განცხადების შესაძლებლობა უბრალოდ არა აქვს, იმიტომ რომ ჩვენ ვნახეთ 4 თუ 5 დღის წინ. ბიძინა ივანიშვილს რო ყავს პირადი ფანტაზიორი, ხო, ის რა გვარია ეს ფილოსოფოსი კარის შათირიშვილი, რომელიც ამბობდა, რომ deep state-მა დაამარცხა ტრამპი და დაიმორჩილა, რომელიც შემდეგ პოლიტსაბჭოს წევრებმა ქართული ოცნების ერთიერთში გაიმეორეს და პროპაგანდისტული მედია ამბობდა, რომ ტრამპი დამარცხდა deep state-თან. არადა ჩვენ ვხედავთ, რომ ტრამპი და მისი ადმინისტრაცია არის ის, რომელიც არა მხოლოდ სამხრეთ კავკასიაში, არამედ მსოფლიოს სხვადასხვა კუთხეებში იბრძვის მშვიდობისთვის. მათ შორის რუსეთ-უკრაინის ნაწილში და აუცილებლად და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იქნება უკან დახევა და კავკასიაში იქნება ბიძინა ივანიშვილს აუცილებლად მოვიშორებთ, როგორც ამ ქვეყნის კიბოს და მეტასტაზას, რომელიც ვრცელდება და ეს არის თქვენი პასუხი კითხვაზე, არის თუ არა ივანიშვილი თავსებადი ამ ახალ ისტორიულ ერასთან, თუნდაც როგორც მოხდა აღწერა. არ არის, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ გზაშია. თენგო, აი როგორ ფიქრობთ, ეს რაც მოხდა ეხლა სომხეთ-აზერბაიჯანის მონაწილეობით, ეს ისტორიული შეხვედრა, რომელიც შევა უახლეს ისტორიის სახელმძღვანელოებში, აი ომის დასასრული და ასე შემდეგ და ყველას თავისი გზა ქონდა, კიდევ ერთხელ მინდა ამას ხაზი გაუსვა სომხეთსა და აზერბაიჯანსაც აქამდე მისვლის, ამაზეც ვისაუბრებთ რა გზაზეა ლაპარაკი. როგორ ფიქრობთ, აი თქვენც მინდა ეს კითხვა დაგისვათ, ეს არის გარკვეულწილად აპათიის საფუძველი, რომ საქართველო მიღმა შეიძლება დარჩეს, მაგრამ ესეც ცოტა ნაკლებად წარმოსადგენი შეიძლება იყოს, ამაზეც ვისაუბრებთ, თუ ეს არის იმედის მარცვალი, რომ აი სწორედ ეხლა, როგორც არასდროს, არ ვიცი, თუ ასე არ არის, ალბათ შემისწორებენ შემდეგი სტუმრები, ინტერესი არის გამოხატული სამხრეთ კავკასიის მიმართ, რადგან 100 წლით შემოდის აი ამ კორიდორში იგივე ტრამპის მარშრუტით შეერთებული შტატები. ეს გადაწყვეტილება და დათქმა ვადის, რომ 100 წლიანი გარანტია მშვიდობის კავკასიის რეგიონში, ნიშნავს იმას, რომ ჩრდილოეთის და სამხრეთის დერეფნები, რომლებიც არსებობს, არის პრობლემური და მაგალითად ჩრდილოეთის დერეფანი საუკუნოვნად დაიხურება. რუსეთი მორჩენილია ევროპისთვის, მისი ასე ვთქვათ, ის მაგისტრალები, ეს იქნება გაზსადენები, სავაჭრო გზები თუ ასე შემდეგ და მისი პორტები, მათ შორის უკვე არა საჭირო და არაგანხილვადია შუა დერეფანი, რომლის აუცილებელი და უპირობო ნაწილიც არის საქართველო, ლოჯისტიკური ცენტრიც არის აღმოსავლეთ ევროპისა და შუა აზიის საქართველო, ვინაიდან ყველაზე უფრო სარგებლიანი, ყველაზე უფრო სწრაფი, ეფექტური, ხარისხიანი გზა გადის კავკასიაზე და მათ შორის საქართველოს. და ის თუ ვინ უშლის ხელს დღეს ამ ყველაფერს, ეს არის ბიძინა ივანიშვილი. იმიტომ რომ ტრამპთან ერთად შეიძლება ალიევთან და ფაშინიანთან ერთად აუცილებლად იქნებოდა საქართველოს პოლიტიკური ხელმძღვანელი იქ, რომ მას ყავდეს ღირსეული ხელმძღვანელი. და ეს არა სამმხრივი, ანუ ამერიკის შეერთებული შტატები, სომხეთი და აზერბაიჯანი, არამედ ეს იქნებოდა ოთხმხრივი შეთანხმება საქართველოს თანამონაწილეობით. მაგრამ საქართველო აუცილებლად იქნება ამ შეთანხმებაში, რაც არ უნდა უნდოდეს რუსულ რეჟიმს. დღეს ჩვენ, აი, ეს არის ყველაზე დიდი სარკე ყველასთვის. დღეს ჩვენ გვმართავს კრიმინალები. პრორუსული კრიმინალები, რომლებსაც უნდათ, რომ პოლიტიკური პროცესი სრულიად გააქრონ საქართველოში, სრულიად მოსპონ პოლიტიკური პროცესი. აი ნომრებზეც გადავიდეთ ახლა, რადგან დღევანდელი ახალი ამბავია კი. საკითხი რომ ეს უფრო მნიშვნელოვანია ჩემი აზრით, რაზეც ეხლა ვსაუბრობ და გეთანხმებით ამაში. აბსოლუტურად გეთანხმები, როგორ შეიძლება საერთოდ ამ შედარება ერთმანეთთან, ისეთ პროცესს უყურებს ეხლა თითოეული ჩვენგანი, მაგრამ მაინც როგორც ახალ ამბავს მინდა რომ გამოვეხმაუროთ დროის ჩატევის თვალსაზრისით და ქრონომეტრაჟის, ანუ თქვენი ნომერი 4 აიღო ქართველმა ერთობამ, ხო? ქართველ სხვათა შორის პროგნოზი გავაკეთეთ. ხოლო 5 აიღო ჩვენმა გაერთიანებულმა საქართველომ. მაინც შეიძლება მე მგონი შემოიხაზოს თქვენი ნომერი, მიუხედავად იმისა, რომ თქვენ არ ქონდათ სურვილი, რომ ვინმე მაგირჩიოთ ამ არჩევნებზე, იმდენად ცნობადობა არის მაღალი ხუთიანის და მე მგონი ოთხიანის შემთხვევაშიც, რა სიტყვით. სხვათა შორის ერთ-ერთ ხვალ შეეძლოთ განეხილათ. ყოველ შემთხვევაში საარჩევნო კანონმდებლობით და კალენდარით, რომელიც დამტკიცებული აქვს ამ ეგრეთ წოდებულ საარჩევნო ადმინისტრაციას, არა და კრიმინალების ბანდას, 10-ში უნდა განეხილათ ეს საკითხი და დააჩქარეთ სწორედ იმიტომ, რომ აი ეს თითქოს ჩვენ ეგონათ მათ, რომ აი ნომერს გამოვეკიდებოდით საარჩევნო. საარჩევნო ნომერი კი არა, საქართველო გვაქვს დასაბრუნებელი და აუცილებლად წავართმევთ ამ კრიმინალებს საქართველოს. რაც შეეხება საარჩევნო ნომერთან დაკავშირებით, დღეს ჩვენ ვნახეთ ერთი ქართული ოცნება და შემდეგ 16 ეგრეთ წოდებული პროქსი, ანუ მოთანამშრომლე პარტია, რომელიც თანამშრომლობს ქართულ ოცნებასთან, იმიტომ რომ კონტექსტიდან ამოვარდნილია იმაზე, რაზეც ჩვენ ვსაუბრობთ. და გადაწყვიტეს, რომ პარტიებს, რომლებსაც მათი გაყალბებული შედეგებითაც კი საუკეთესო შედეგები აჩვენეს, ამ პარტიის საარჩევნო ნომრები ეგრეთ წოდებულ ფეიქ პარტიებს ჩამოურიგონ, რომ ამომრჩეველს გაუჩინონ განცდა, რომ თითქოს ოთხი ნომერიც არის საარჩევნო სიაში. აი კიდევ ერთი ამაზე მეტი მტკიცებულება, რომ ეს არის სიყალბე, კრიმინალი, რუსული სპეცოპერაცია. ამაზე მეტი აი მსოფლიოში თუ დამისახელებთ ერთ სახელმწიფოს, სადაც ესეთი მსგავსი ფაქტი მომხდარა, ვიტყვი ბოდიშს მოვიხდი და დავასრულებ ამაზე საუბარს. თქვენ მოიძიეთ? არსად. როგორ შეიძლება იმ პარტიას ახლა სტუმარი იყო, რომელსაც სახელისუფლებო პარტიაც იყო, ისე ერთიანი ნაციონალური 22 წლის განმავლობაში. ასევე როგორ შეიძლება მათი შედეგებითაც კი გაყალბებული შედეგებითაც მთავარ ოპოზიციურ პარტიას, ანუ ყოფილ სახელისუფლებო პარტიას, მთავარ ოპოზიციურ პარტიას საარჩევნო ნომერი წაართვა და არა მხოლოდ წაართვა, შეიძლება რომ საერთოდ არავინ ყოფილიყო, ხო, ამ ნომრით და რაღაც კიდე შეიძლება საფუძველი ქონოდა და ესაო. და ვიღაც ფეიქ პარტიებს, ანუ არასერიოზულ პარტიებს, ტექნიკურ პარტიებს მისცე. მსგავსი რამ მსოფლიოში არ ცენტრალური საარჩევნო ადმინისტრაციის წევრები არიან მონაწილე რუსული სპეცოპერაციის და ის ეგრეთ წოდებული გაყალბების არჩევნები კი არ იქნება მხოლოდ. ანუ ეს არის რუსული FSB სპეცოპერაცია, რომელშიც მონაწილეობს საარჩევნო ადმინისტრაციის წევრები, მათ შორის ხელი შეუშალოს მშვიდობას კავკასიაში, მათ შორის ხელი შეუშალოს ჩვენ ევროკავშირში ინტეგრაციას, ამერიკასთან და ამერიკის შეერთებულ შტატებთან სიტუაციის ნორმალიზებას. ამაში მონაწილეობენ ის ვაჟბატონები, რომლებიც დღეს ლოტოტრონით თითქოს საარჩევნო ნომრებს ანაწილებდნენ თუ ათამაშებენ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ვიცოდეთ, არავის შერჩება სამშობლოს ღალატი. თორე საარჩევნო ნომერი საქართველოს მოქალაქეებს, ჩვენ სამომრჩეველს მოვუწოდებ და ვეუბნები და ვპირდები, რომ ეს არჩევნები, რომელიც ახლა ტარდება, ეს არჩევნები აუცილებლად ხელახლა ჩატარდება. ჩვენმა საკრებულოს 100 წევრმა, რომელიც აუცილებლად მომავალში საკრებულოს წევრები გახდებოდნენ, უარი თქვეს ამ სიყალბეში მონაწილეობას. რაც არ უნდა შედეგი მიიღოს რომელიმე პოლიტიკურმა პარტიამ, ეს იქნება ქართული ოცნება თუ ის ფეიქ 16 პარტია, რომელიც ქართულ ოცნებასთან ერთად აპირებს არჩევნებში მონაწილეობას. ჩვენ ამ არჩევნებს გავაუქმებთ, ჩავატარებთ რეალურად ადგილობრივი თვითმმართველობის პრობლემებზე ორიენტირებულ არჩევნებს, სადაც მიიღებენ რეალური კანდიდატები და არა გამოგონილი კანდიდატები, სადაც მიიღებენ მონაწილეობას არა პოლიტიკურ კაბინეტებში შეთანხმებული კანდიდატები, რომლებიც ინაწილებენ ეხლა ოლქებს, არამედ მიიღებენ რეალური ადგილობრივი მოსახლეობის პრობლემებით და პრობლემების გადაჭრის გზით აღჭურვილი და მცოდნე ადამიანები რეალურად მიიღებენ. საქართველოში და კავკასიაში და ამ რეგიონში აუცილებლად იქნება დემოკრატია და დაბრუნდება დემოკრატია, იმიტომ რომ საქართველო იყო დემოკრატიის ავანგარდში. აღმოსავლეთ ნაწილში ჩვენ ვართ ცივილიზაციის და დემოკრატიის კედელი, რომელიც უნდა ბიძინა ივანიშვილმა ჩამოშალოს. შლის ამას ეფექტურად, მაგრამ ჩვენ ხელს შეუშლით. აუცილებლად ყველა მიიღებს პოლიტიკურ პასუხს. არა მხოლოდ ქართული ოცნება, არამედ ყველა ის პოლიტიკური პარტია, ვინც თანამშრომლობს ქართულ ოცნებასთან. დიდი მადლობა თენგო, დაგემშვიდობები. თენგო თევზაძე საუბრობდა დღის ამბების პირდაპირ ეთერში.